Мы рамодиниме дерукот кви гамосулебис дрос ром, чуем беври карги инициатива дагег магуакс, а эхла арис дро, ром чуем викот концентрирებული конкрету, шедегебзе, мат шурис газунвадзе дрочи, дроши, та чуем срулат эпектурат унда амамушао, сахамцеху бюрократия, и мистуис ром лела дагег мили. Карги инициатива рац гуакс, ми вихванот та ми витанот, როგორც შედეგი ჩვენს თითოეულ მოქალაქემდე. Ეს არის ჩვენი თავრობის ძირითადი ამოცანა, საქმე და შრომა, ეფექტი, შედეგი და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ უახლოეს პერიოდში მაქსიმალურად სწრაფად გაზომვადი შედეგები ვაგზნობინ ჩვენს. რა მიმართულებით გავაკეთებთ ჩვენს პრიორიტეტებს? რა არის ჩვენი წინა არდეგო? კენკითხათ რომ ამი გუშლიდა. შეხედეთ. თავები რა. ჩვენ აბსოლუტურად მკაფიოდ დღეს ვისაუბრეთ უსაფრთხოების კომპონენტზე. ეს როგორც შიდა, ასე საგარეო უსაფრთხოების კომპონენტზე. Экономикис განვითარებაზე და ადამიანური კაპიტალის განვითარებაზე. Ეს იქნება ჩვენი ძირითადი განზომილებები, რომლებზეც ვიქნებით კონცენტრირებული. Რა თქმა უნდა, გარდა ამისა, მე ხაზგასმით ავღნიშნე პრინციპების და ფასეულობების დონეზე. Პირველი, ეფექტურობა. Ყველამ კარგად უნდა ვიცოდეთ, რომ თითოეული მოქალაქისთვის არ აქვს მნიშვნელობა სად, ქალაქში თუ სოფელში. Სახელმწიფო და მთავრობა და ხელისუფლება არის ის ჩინოვნიკი, როდესაც ის სახლიდან გამოდის, მის პრობლემას ან აგვარებს, ან ვერ აგვარებს. Амитом, ჩვენ ვიქნებით კონკრეტულად კონცენტრირებული შედეგზე და ჩვენ გვექნება გაზომვადი დროში მიზნები. Კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სახელმწიფო ბიუროკრატია უნდა იყოს ეფექტური და კეთილსინდისიერი. Როდესაც ვამბობ კეთილსინდისიერი, ეს ნიშნავს იმას, რომ მათი ძირითადი ორიენტაცია უნდა იყოს თითოეული მოქალაქის მოთხოვნილებების და ჩვენ სახელმწიფო მომსახურეობა სერვისები უნდა მივიტანოთ ჩვენს ყოველთვის როგორც კი არჩევნებს მოვიგებთ, უნდა მოემზადოთ შემდეგი არჩევნებისთვის. Შეხედეთ, მე პირადად ჩვენი მთავრობა და ჩვენი ხელისუფლება დიდ პატივს ცემს ამ ქვეყნის თითოეულ ამომრჩეველს, მათ შორის ოპოზიციის ამომრჩეველსაც. Და ეს ფაქტია, ჩვენ მათ ვესაუბრებით. მათი პატივის ცემით ჩვენ დავდექით და დეტალურად ვუპასუხეთ თითოეულ შეკითხვას. Машин, როდესაც მინისტრების მოსმენის დროს ჩვენმა კოლეგებმა არც იკადრეს убралот дискуссияში შემოსვათ. Машин, როდესაც ნაციონალურმა მოძრაობამ უბრალოდ ნაციონალურმა მოძრაობამ გაიქცა დარბაზიდან. Მოკურცხლა ჩვეულებრივად საპარლამენტო დარბაზიდან დებატებში შემოსვლის შიშის გამო. Მათ ჯერ თქვეს ერთი ტყუილი დიდი დაზარალებული ადამიანი. 20 ივნის დაზარალებული ახალგაზრდა ადამიანი გამოიყენეს ტყუილი თქვეს და შემდგომ გაიქცნენ ცხდომათა დარბაზიდან. ეს გააკეთა ნაციონალურმა მოძრაობამ. ევროპულმა საქართველომ უფრო დიდი სასწაული გააკეთა. Მათ უბრალოდ ხელში ჩაიგდეს მიკროფონი და კითხვაზე პასუხის გაცემის უფლება არ მომცეს. Და თქვენს რომ ეხლაო ჩვენ როცა თუ მოგვეწონებაო, რასაც გვეტყვითო, მაშინ ჩაგირთავთ მიკროფონსა და თუ არ მოგვეწონებაო, არ ჩაგირთავთო. Მე მართლა ვერ ვხედავ რა განსხვავება იყო ამ პარლამენტის თავმჯდომარის სავარძელში გავრილოვსა და ბატონ სერგი კაპანაძეს შორის. Ვერ ვხედავ, სერგი კაპანაძე არის ჩვეულებრივი ქართველი გავრილოვი. Сва განსხვავება იქ არ არის, იმიტომ რომ ადამიანმა, რომელსაც ქვია ევროპული საქართველო და რომლებიც გველაპარაკებიან ევროპულ დემოკრატიულ ფასეულობებზე, აი ასე იჯდა მიკროფონთან და უყურებდა ბატონი გიგა ბოკერია, როდის მიცემდა ბრძანებას, რომ კნოპკითვის დაეჭირა ხელი და გამოეთიშა. ჩემთვის ეს მიუღებელია. სწორედ ამიტომ ვთქვი მე და კიდევ ერთხელ გავიმეორებ. ჩვენ პერსონალურად არავის ვერჩით, მაგრამ ასეთ პოლიტიკურ კულტურას ჩვენ დავასრულებთ და ამაში მოგვეხმარება ჩვენი ამომრჩეველი და ჩვენი მოქალაქეები.